იღუმენი ნიკონი. ურთიერთობები ადამიანებთან. რაც შეეხება ქადაგებას, ამის შესახებ არსებობს საუცხო მდიდარი მასალა დიმიტრი ქერსონელის მესამე ტომში. ფიქრობ, სხვა არც არაფერი დაგჭირდება. მოკლედ დაწერ და თავისუფალ დროს გუნებაში ხშირად წარმოთქვი. წარმოთქვი ისე, თითქოს მეგობარს ან მასწავლებელს ელაპარაკებოდე. ეცადე ის აზრები გადმოსცე, რომელთა გადმოცემაც საჭიროდ მიგაჩნია. შენს შემთხვევაში სიტყვებით გადმოეცი ის, რაც დაწერე. ისეთი თემა, რომ გრძნობა ნაკლებად მიიღებს მონაწილეობას. ნუ გეშინია, ყველა ადამიანი დაცემული არსებაა. ყველა შენსავით სულიერი ავადმყოფია, თუმცა ამას ყველა როდის ხვდება. ღირსი პეტრე დამასკელის თანახმად, ესაა პირველი სულიერი ხედვა, რომელიც ღვთის ნიჭია და არა ადამიანის საკუთრება. ხორციელი კაცი ვერასოდეს დაინახავს თავის თავს ისეთად, როგორიც ის არის. ამიტომ ნუ გეშინი ადამიანების, მათი სამსჯავროსი, მათი გავლენისი, თავი დაიმშვიდე, მალე განთავისუფლდები კაცთა აზრებზე დამოკიდებულებისაგან და სულის მშვიდობას მოიპოვებ. უფალი შეგეწიოს. ღვთის გულისათვის, ნურაფერს გააკეთებ ნიზლავზიან ვინმე სჭიპრზე. ეს ათასჯერ უთქვამთ ჩემთვის დედას და ბებიას და ბევრი ნათელი მაგალითიც მოუყვანიათ. დახრჩობის ან სიკვდილისაც კი. ასე დაიღუპა დედაჩემი საქმროც, ვიღაცას დაენიძლევა, რომ დინარეს გადაცურავდა, მაგრამ დაიხრჩო, არადა შესანიშნავი მოცურავე იყო. გაიხსენე გარეგნული ქცევის წესები ეგნატეს მეხუთე ტომიდან. მას მოჰყავს წმინდა ბასილე დიდისა და სხვა ძველი მამების აზრი, რომლებიც სწორ გარეგნულ ქცევას უდიდეს მნიშვნელობას ანიჭებენ სულიერ ცხოვრებაში. 1948 წლის 3 ოქტომბერი.